ბორჯომში წმინდა ნინოს ქუჩა ნომერ 38-ში მცხოვრები შაყულაშვილების ოჯახი დღეს ღია ცისქვეშ დარჩა. მათ საცხოვრებელ სახლს ცეცხლი გაუჩნდა. განადგურდა 40 კვადრატული მეტრ ფართობი. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. გამომწვევი მიზეზი უცნობია. ბორჯომის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა ადგილზე კომენტარი არ გააკეთა. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. დაინახეს უკვე რომ გარდ გამოვიდა მეზობელმა და მე რეგრე გადაირეკა ყველგანა. ასფალტზე იყო უკვე გამოსული, თორე რეგრე გავიგებით. მე სამუშაოზე ვიყავ. ჩემი ბიჭი ფეხბურთზე იყო და გოგოც არ იყო სახლში. გამოტანა ვერაფრის ვერ მოახერხა. ვერაფერი ვერ მოახერხა. ვერაფერი. ვერაფერია დამწვარი? შიგნით რა ხდება არ ვიცი, მაგრამ მთელი ყველაფერი დამწვარია. შიგნით არ შევჩივ არ ვერ. სასასვლელი გაგცადმე? სასვლელი. აა, არ ვიცი. დღეს როგორ დავჩებით არ ვიცი. ვაღდგება ეს ყველაფერი, რავი. შიგნით ვერ შევდივარ. დიოდა რომ მოვიდნენ და გამოიძახეთ სასწრაფო და უცებ წაეკიდა ისეთი ფარღალალა ის არის სახლი, ისეთ გაჭირებულები არიან ეს საცოდავი. არაფრის საშუალება ამათ არ აქვს. გაძი დარჩა თუ რა ქნათ არ ვიცით. ჯერ არ ვიცით არაფერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სახანძროს 112. აი ხუწუჩი აქ იყვნენ ყურადღებისთვის. აი უსწრაფესად მოვიდნენ და მართლაც საგანგაშო მდგომარეობა იყო.